ახალმა მემარჯვენებმა იმერეთში მაჟორიტარობის კანდიდატები წარადგინეს. ქუთაისში კენჭს მამუკა მღვდელიძე იყრის, სამტრედიაში ლევან ბუაძეზე, სტაფონში კახა შავგულიძე, თერჯოლოში ამირან სოფრომაძე, წყალტუბოში გოგა ასათიანი, ხონში კი ილია ყუფარაძე. ყველა მათგანი მანამდე მემარჯვენების რაიონულ ოფისებს ხელმძღვანელობდა. ჩვენთვის პრიორიტეტი ამ კანდიდატების შერჩევისას იყო არა ცნობადობა, არა თქვათ ცნობილი სპორტსმენი, მსახიობი და ასე შემდეგ, რაც წლების განმავლობაში ტრადიცია ჩამოყალიბდა საქართველოში, არამედ ის, რაც ჩვენ გამოცდილებამ გვასწავლა, რომ თავარია ეს იყოს პროფესიით პოლიტიკოს ჩამოყალიბებული გუნდის წევრი. აქ თავარი პრობლემაც ჩება, როგორ ხდება ფინანსების განკარგვა, ძირითადად ჩემი შეფასებით, არა მარტო ჩემი შეფასებით, ფინანსების მიმართვა ხდება PR პროგრამებზე და პრობლემად რჩება ის პრობლემები, როგორც არის ინფრასტრუქტურული პრობლემები, კომუნალური პრობლემები, სოციალური სფერო. თავარი პრიორიტეტი იქნება გაცხადებული ქართული სოფლისთვის, ქართული სოფლის უკეთესი მომავლისთვის ბრძოლა, ბრძოლა მონოპოლიების წინააღმდეგ.